მოგესალმებით. მინდა დღევანდელი მოვლენები დავიწყო ძალიან დინამიური პროცესებით, რომელიც თავს მოხვეული ტაქტის რეჟიმში პოლიტიკური ცხოვრების არასერიოზულმა რიტმმა მოგვიტანა და მინდა რომ აი ეს მოვლენები, რომელიც აი ახლა ხდება ჩვენ თავს, ხო? დაუკავშირო ისევ და ისევ იმ ძალებს, რომლებიც უკვე წლების მანძილზე საქართველოს როგორც ხელისუფლებას იმორჩილებენ საკუთარი მიზნებისთვის შემდეგ, რომ მოგვიტანონ ახალი და ახალი უბედურება და რომ შეგვყარონ ახალი და ახალი ჭირი. იმდენად მყიფე გამოდგა ბიძინა ივანიშვილის ეგრეთ წოდებული დიქტატურა, რომ იქამდე ისიც კი არ შეუძლია, რასაც უკარნახებს საკუთარ ხელქვეითებს, ბოლომდე მიიტანოს როგორც გადაწყვეტილება და ბოლომდე გაიტანოს აი ელისაშვილის გამონთავისუფლებასთან დაკავშირებით რა. ამდენი ადამიანი განიცდის პროკურატურის მიერ ჩაგვრას, საერთოდ დაანებეთ თავი პოლიტიკურ ცხოვრებას და ამ პოლიტიკურ ცხოვრებაში სიმძიმეებს, რაც ქვეყანას გვირებს, მაგრამ ხო არის სოციალურ დანაშაულზე მოხვედრილი ადამიანები, რომლებიც აი ხელისუფლების უბედურებამ მიიყვანა გაჭირვებამდე, ზოგმა იძულებული გახდა მოეპარა შვილისთვის. მე არ ვამართლებ არც ერთ დანაშაულს, მაგრამ დანაშაული, რომელიც სოციალურ ნიადაგზეა გამოწვეული და გამოწვეულია იმიტომ, რომ სახელმწიფომ ვერ შექმნა დასაქმების გარემო, ვერ შექმნა საკუთარი მოქალაქეებისთვის სოციალური უზრუნველყოფის გარემო. სახელმწიფო გამიჯნულია თანაცხოვრებაში, რომ ხელი შეუწყოს მოქალაქეს არსებობისთვის და ბევრი საკითხებია ისეთი, რაც გამოაქვს მერე საჯაროზე, აი ასეთ უშუალოდ ისეთ პროცესებს, რომელიც არის სოციალურ ნიადაგზე ჩადენილი კრიმინალი და ადამიანები ხვდებიან ციხეში აქ. ახალი არაფერი არ არის, ყველგან ასე ხდება, როდესაც სახელმწიფო ემიჯნება სოციალურ თანაცხოვრებას. და რამდენი ადამიანი ასეთ განცდაში არის, მოხვედრილია იქ ლუკმა პურის გულისთვის, ნუ მოხვდა, ნუ რას იზამ. ხდება ყველაფერი, სოციალურ ნიადაგზე ჩადენილი კრიმინალისთვის კი არა, სერვანტესი იჯდა ციხეში, ო ჰენრი იჯდა ციხეში და იმ ისეთი კლასიკოსები შემიძლია ჩამოგითვალოთ, რომლებიც მსოფლიოს არ აყავს, ხო? ხდება, ყველაფერი ხდება, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ ის რასაც არ მივესალმები არასდროს, ხო? ეს არის ის, რომ გარემო პოლიტიკური ჩვენი ცხოვრების არჩევს იქედან მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით შერჩეულ სიმყარალეს და გუშინ რო ხელისუფლების ხელში ჩაგდების მიზნით ავანტიურისტი ციხეში ჩასვეს, დღეს უკვე გარეთ გამოუშვეს. და ამას უყურებს ის კაციც, რომელიც იქ მოხვედრილია არაფრის გულისთვის, ხო, იმის გულისთვის, რომ სახელმწიფო გაემიჯნა მის ცხოვრებას, ხო? განა ჰიპოთეტურად ვლაპარაკობ, ამდენი პატიმარი გვყავს. და ამდენი პატიმარი ელოდება შეწყალებასა და ამდენი პატიმარი ელოდება სახელმწიფოს მხრიდან გადახედვას ამ ყველაფრის და არა, ელისაშვილი გუშინ შეუშვეს, დღეს პროკურატურა ითხოვს მის გარეთ გამოსვლას. ჩვენ ვცხოვრობთ ზეკომიკურ სახელმწიფოში, სადაც ყველა ეტაპზე ჩვენ ვიღებთ უსამართლობის და შერჩევითი სამართლის კლასიკურ მაგალითებს. აი როგორი სისტემა უნდა დაინგრეს. და გვევლინება ეს ფსევდოგმირი. გაიცინე ძმურადო, არ მიხდება სიცილი შენ რა მაცინებს ბიჭო, სატირლადა გვაქვს შენი ჭირი მესაკ. და ჩვენ გვევლინება ეს ფსევდოგმირი, რომელიც გვკარნახობს, რომ თურმე ჩემ მერე რა პატიმარი ვარ იქ, მერე დიდი ხანი ველოდებოდი იქ ჯდომას, მერე რო გამომიშვეს ჩემთვის უცნობია ჩემი დაკავების და ჩემი გამოშვების მიზეზები. აი ესეთი ჰონორით ლაპარაკობს, უკვე უკან უდგას მე ისა მევახშე ხაზარაძე. უბრალოდ მოვლენები შევაჯამოთ რა, დავინახოთ, სწორი ჩარჩო მივცეთ ამ ყველაფერს. სწორი ჩარჩო აი ახლა დღევანდელი მდგომარეობის. და აი ესეთი რიტორიკა აქვს, რომ თურმე ამას წიგნები ქონია გამოწერილი, აი აქ ხაზი გაუსვა, რომ ალეკო არის თურმე განათლებული კაცი, ის თურმე ციხეში. ტომებით ვერ მოასწრო ამან, თურმე ბიძინა ივანიშვილის ბრალია, რომ ამან ის ტომები რო ქონდა იქ გამოწერილი, ის ვერ მოასწრო, აბა იმ გულაგში თურმე საცოდავმა ალეკომ წიგნების წაკითხვა და აი ამაში არის ეს ხელისუფლება დამნაშავე. იცით რა არის? უბედურება რაში მდგომარეობს ზუსტად გეტყვით. თუ დღეს კაცი დაიჭირა იმის გულისთვის, რომ ვიღაცაზე ძალადობდა და კაი მაგრად იმას ქენი, რა ქვია, როგორი სასამართლოც არ უნდა იყოს რა. წაუყენე ბრალი შენი პროკურატურის, შენი სასამართლოს, იმ სასამართლომ რაღაცა ხო გაიზიარა იმ პროკურატურის რა. გაიზიარა ის, რომ შენ აქ მოყვანილი ყავს დამნაშავე, რომელიც არის საზოგადოებისთვის საშიში, რა მნიშვნელობა აქვს? პარლამენტარია, პარლამენტის წევრია, შენ ის მიიყვანე სასამართლომდე შენი პროკურატურით, ხო? და მიიყვანე და დაამტკიცე სასამართლოზე, რომ ეს კაცი არა გირაოს, არამედ სისხლის სამართლებრივად არის ღირსი იმისი, რომ შენ ეს კაცი ციხეში გიჯდეს და გყავდეს. და უცებ შედიხარ მოწმენდილ ცაზე, ვარდება რაღაცა და უცებ შედიხარ სასამართლოში პროკურატურა, იგივე სახელმწიფო პროკურორი. პროკურატურა რას ნიშნავს? პროკურატურა, პროკურორი არის ლათინური სიტყვა და ნიშნავს მზრუნველს, ის ზრუნავს. აი ესე კი არ ზრუნავს, როგორც ეხლა კოცები და ქოცების იდეაში მოხარშული პროკურატურა. არა, ის ზრუნავს სახელმწიფო ინტერესებისთვის, ის ზრუნავს მოქალაქეების ინტერესებისთვის და აწყობილი სისტემა, სადაც სახელმწიფო წარმოადგენს მთავარ ღირებულებას, რომელიც ქმნის და აფასებს მოქალაქეობრივ ერთობას, წესრიგს, სამართლებრივ ნორმათა იდეალურ შეკვრას, ხო? აი ამ ბუკეტით. ამან წარადგინა აი ეს იზრუნა საზოგადოებას და ელისაშვილი მიიყვანა იქ როგორც კრიმინალი და უცებ მერე მიაფურთხა ყველაფერს რაც გააკეთა და მეორე წუთში შედის სასამართლოში მოთხოვნით, რომ არა ახლა აღარაა საშიში და გამოუშვით. ეს არის ცინიზმი. ეს არის ცინიზმი სახელმწიფო ინსტიტუტების, ეს არის ცინიზმი ყველანაირი ფასეულობის, რამაც შეიძლება შექმნას ღირებულებადი რაღაცა, აი რაღაცა წარმონაქმნი ხო უნდა იყოს, რაღაცას ხო უნდა გავდე ამ ქვეყანაში, ხო? ის შენ აღარა გაქვს. იმიტომ რომ დღეს მიაჩნია მას ასე, 10 დღის მერე ის რადიკალურად ფიქრობს სხვანაირად რა. ეს ერთ რამეს შეიძლება გაუტოლდეს, ეს შეიძლება გაუტოლდეს იმას, რომ შენ გიკარნახეს დღეს დაჭერა და ხვალ გამოშვება. მაშინ იბადება ესეთი შეკითხვა, ვის ხელშია ინსტრუმენტი, რომელიც ათამაშებს სახელმწიფო ორგანიზმებს არა ისე, როგორც კანონში წერია და არა იმ როლების მიხედვით, არამედ რაღაცა ფარდულის უკან ორუელს რო დაწერილი ქონდა ყველა კანონი ყველა ცხოველისთვის თან ერთია გარდა ღორებისა. ვინ არიან ეს ღორები? ვინ არიან? გასაგებია, ერთი ბიძინა ივანიშვილი და მისი კლასტერი. კიდე ბიძინა ივანიშვილი, რომელ ღორებს უწევს ანგარიშს, რომ ამ დღეში იყოს ქართული მართლმსაჯულება და სამართალი. აი ეს არის დღეს დღის მთავარი თემა. თორე განა ის, რომ ალეკო ელისაშვილი დაიჭირეს და გამოუშვეს. წესიერ ქვეყანაში ალეკო ელისაშვილს ვინ დაიჭერს? ალეკო ელისაშვილი დასაჭერი კაცი არ არის. ალეკო ელისაშვილი არის ფსიქიატრიული საავადმყოფოს პასაჟირი. ბენეფიციალი ბოდიშით. ალეკო ელისაშვილს წესიერ საზოგადოებაში ადგილი არ ექნებოდა, არათუ პოლიტიკაში, არათუ პარლამენტში. უბრალოდ ჭირდებათ ილუზიური პერსონა არის, იმპულსური პერსონა არის, ფეთქდება საკუთარ სიტყვას არ აფასებს, ღირებულებები არ გააჩნია, ფასეულობები არ გააჩნია. დღეს შეუძლია თქვას ასე, ხვალ შეიძლება ის თქვას ისე, დღეს შეუძლია კაცს შეაგინოს, ხვალ შეუძლია ტრაქში შეუძვრეს. კი, ერთადერთი დამახასიათებელი ნიშნული, რაც ალეკო ელისაშვილის პორტრეტს აქვს, ის არის ქართველი პოლიტიკოსის წმინდა სახე. ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, წმინდა. აი ეს ნამდვილად აკავშირებს ალეკო ელისაშვილის პორტრეტს იმ სხვა დანარჩენებთან, რომელიც შეიძლება იყოს საქართველოს პარლამენტის წარმომადგენელი. ჩემი თხოვნა იქნება, ვინც ამას უყურებთ, მოიწონეთ. და გადააზიარეთ ეს ყველაფერი, ან გაუგზავნეთ თქვენ ახლობლებს, საყურებელია სიმართლე მე არა მაქვს პოლიტიკური ტრიბუნა აქედან, რომლებიც დაფინანსებულია ამათ ტელევიზიებიდან, რომ გავრცელება მქონდეს, ამ ვიდეო ბლოგებს ბლოკავენ, იმიტომ მიაჩნიათ აქედან რაც თქვენ სიმართლე საშიშად. ეს ჩემი პრობლემა არ არის, ეს მათი პრობლემაა, ვინც ამას აკეთებს, მაგრამ საზრუნავი ნამდვილად არის ჩემი იმისი, რომ გთხოვოთ, ერთადერთი სათხოვო არის ისა, გაავრცელოთ ეს ყველაფერი, იმიტომ ვაპირებ ამათ თავზე დაჯმას აქედან, ბოდიშით, მაგრამ ასე მე სხვა ალტერნატიულ სიტყვას ვერ მარტო კრიტიკა ძალიან მსუბუქად ნათქვამი სიტყვაა. აქ ამ ვიდეო ბლოგებში ჩემთან მე არ ვერიდები ამ გრძნობების გადმოცემას ამათ მიმართულებით და ნუ მერე ესენი ცდილობენ იმას, რომ საზოგადოებამდე არ მივიდეს და არ გაიაზრონ მათ მოვლენები სხვანაირად. ეხლა რაშია, იცით საქმე, ძალიან შეშფოთებულები არიან იმითი, რომ ბიძინა ივანიშვილის ქონებას, რომელიც განთავსებულია ევროპაში, არ მოუვიდეს დიდი პრობლემა. რაც შეეხება ბალტიისპირეთის ქვეყნებს, რომლებმაც გამოაცხადეს ქოცების სანქციები, ქოცების ეგრეთ წოდებულ პოლიტიკოსებზე, კალაძეებზე, პარლამენტარებზე, კიდე იქ ცალკე ტიპებზე, ბიძინა ივანიშვილიზე, მათ ქონებაზე და რაღაცა ეს ბალტიისპირეთის ქვეყნები რო ორი ქვეყანა არის, ხო? ეს იყო წინასასიგნალო მაშხალა, რომ აი შემდეგ ჩვენც ასე გაგიკეთებთ თქვენ. და აი ზუსტად ამან გამოიწვია ის, რომ ეს ივანიშვილს არალეგიტიმური ენა უფრო ესმის, გინდა პოლიტიკაში, გინდა ეკონომიკაში, ვიდრე რამე დეკლარირებულად სუფთა და წმინდა. ეს უნდა იცოდეს აბსოლუტურად ყველა. ივანიშვილს უფრო კარგად ესმის ძალადობის ენა, ვიდრე ნებისმიერი წესრიგის და ნებისმიერი ტოლერანტული გაგების ენა, ან სამოქალაქო თანაცხოვრებაში მოქალაქეების მიერ მიწოდებული ჰუმანური სიტყვა ანცივილური სიტყვა. ივანიშვილი არის სულით ველური ადამიანი და ის ცნობს მხოლოდ და მხოლოდ ძალის და ძალადობის ფორმებს. მისთვის სხვა კომუნიკაციის საშუალება არის კატეგორიულად მიუღებელი. ეს უნდა გაითავისოს ყველა. რაც შეეხება იმას, რომ ახალი წიგნი არისო ბიძინა ივანიშვილისთვის, ბიძინა ივანიშვილის თურმე კითხვა ცოდნია და ვიღაცას დასდევენ ახლა ვიღაცა ბრიყვს, რომელიც რუსეთში ასმეთაური იყო, მერე რაღაცა წიგნები დაწერა, ახლა მე ძალიან ისეთი შეხედულებები მაქვს რა, საერთოდ რო იცოდეთ შემოკარგებო თანამედროვე მწერლობასთან, თანამედროვე პოლიტიკურ გააზრებებთან და იმდენად კონიუნქტურაშია ყველაფერი მოქცეული, ან იმდენად საზღვრებს არის გასული, ნუ კულტურა და ლიტერატურა და ეს ეგრეთ წოდებული პოლიტიკა კიდევ ვიღაცის ჯიბეში, რომ ნაკლებად მაქვს ადეკვატურად სწორი შეფასებები აი ამ ყველაფერთან მიმართებაში, მაგრამ ამ ბრიყვს წაუკითხია ახლა რა ვიღაცის რაღაცა და დაუწერია ომის პარტია და იქ აწובה, აი როგორ თემას ქმნის, იცით? არ ვიცით წაგიკითხიათ თუ არა, თუ არ წაგიკითხიათ, გირჩევთ ყველა შემთხვევაში წახვიდეთ და საჯარო ბიბლიოთეკაში არის ესეთი 34 წელში გამოსული წიგნია, ძველი წიგნია ძალიან. დაზვერვა და კონტრდაზვერვა ქვია ამ წიგნს. თუ წაიკითხავთ თქვენ ამ წიგნს 34 წელში გამოსული, ქართულად არის სხვათა შორის. როგორ აღმოვაჩინოთ მტრები, როგორ აღმოვაჩინოთ მოწინააღმდეგეები, გულახდილად გეტყვით, იმ დროისთვის ალბათ ეს წიგნი იყო, იმიტომ 34 წლის მერე მოვიდა 37 წელი და თქვენ მოგეხსენებათ იქ რაც მოხდა და როგორც მოხდა და რანაირადაც მოხდა, მაგრამ სახელმწიფოებრივად თუ წაიკითხავთ ამ წიგნს და გაიაზრებთ, ხო, იქ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხს აღმოაჩენთ რა, ესე სათამაშო და ირონიული შესახედი არ არის ეს, მაგრამ იმის მერე დრო წავიდა, დრო განვითარდა, გესმით, კომუნიკაციის საშუალებები იქნება ეს, იდეის მიწოდების საშუალებები იქნება. ბოლოს და ბოლოს ინტერნეტია, ტელევიზია, რადიო, ტელევიზია, ეს უკვე ჩამოიტოვა რა თანამედროვე პროგრესიამ და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამე განვითარდა, მიდგომები განვითარდა, სახელმწიფოს დაცვის მექანიზმები უნდა შეცვლილიყო და ძალიან ბევრი რაღაცეები მოხდა იქ, მაგრამ არა, ივანიშვილის ცნობიერება დარჩა იქ 34 წელში, როგორ აღმოვაჩინოთ მტერი. აი იქ დარჩა კი, ზუსტად იქ დარჩა. და ეს გლობალური ომის პარტიები, რაღაცეებზე ლაპარაკი და კიდე რა იცით, აი, როდესაც ვიღაცას ვერ უბედავენ, ვერც გაუბედავს, იმიტომ როგორ უნდა გაუბედოს საქართველომ, აი განა ბიძინა ივანიშვილმა, არა, ამ შემთხვევაში საქართველო, იმიტომ ბიძინა ივანიშვილის ტყვეობაში იმყოფება მთელი ერი და ინსტიტუციები და რა თქმა უნდა წარმოადგენს ის. და ჩვენ მოგვწონს არ მოგვწონს ყველაფერს თავისი სახელი დავარქვათ რა. როგორ უნდა გაუბედოს ვთქვათ გერმანიას, იტალიას, თუნდაც საფრანგეთს, თუნდაც ნებისმიერ სხვა ევროპულ ქვეყანას, რომ უთხრას, რომ შენ იცი რა, შენ გლობალური ომის პარტია ხარ და მე ამ ყველაფერს არ ვიზიარებ რა. აი ამ ფორმით ხო პირდაპირ ამას ვერ იტყვის, იმიტომ რომ მაშინ თუ იტყვი, უნდა გაუტარო პოლიტიკაში და უნდა დაუდო კონკრეტული ფაქტები რა. და რა თქმა უნდა ამის ტრაკი არ აქვთ, ეს ასეც რო იყოს იმ შემთხვევაში, რომ აი გერმანია ვთქვათ გაძალებდეს ომს, ინგლისი გაძალებდეს ომს, ხო? შენ უნდა იყო რიბად ან პირდაპირ თუ ვინმე ამას აკეთებს, უნდა უთხრა, რომ გამომდინარე აქედან არის ფსიქოლოგიური ტერორის ან ჰიბრიდული ირიბი მოქმედების ან მცდელობა ასიმეტრიულ ომებში ჩემი ჩათრევის ან მაშინ უნდა ყავდეს ძლიერი უშიშროების სამსახური, რომელიც ამ რებუსს ნებისმიერი ქვეყნის სპეცსამსახურს გამოუცნობს შენს ტერიტორიაზე, ამ ყველაფერს შეჯამების სახით მისცემს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ფაქტობრივი მტკიცებულებებით და შემდეგ დიპლომატიური კორპუსი ამას მისცემს პოლიტიკურ სახეს. აი ესე ხდება ძლიერ ქვეყანაში. შენ არც ის გინდა, არც ეს გინდა. სპეცსამსახური ამ დონის მომზადებული არ გყავს, ვიღაცამ ვიღაცას ყურში უჩურჩულა, ვიღაცამ ვიღაცას ტრაკში შეუყო, ვიღაცამ ვიღაცას საწოლში ვიდეო გადაუღო. აგერ ჩემი გუნდიდან ვიღაცას გაპარვა უნდა და იცი რა ვერ გაიპარება, მე აგერა ვარ უკვე გადაუღებ, მანქანაში ვკეთებ და მინეთს. აი რა დონის სპეცსამსახური ყავს დღეს საქართველოს და რა თქმა უნდა ესეთი დონის სამსახური გამოწვევებზე ვერ იმუშავებს, როგორც არის პოლიტიკური დაზვერვის ან პოლიტიკური კონტრდაზვერვის იდეა და დარჩენილი იქ ტუალეტში ბიძინას უთხრეს და გლობალური ომის პარტია დავარქვათ ამ გამოყლევებულებს ყველას და ვუძახოთ ეს და აი ვიღაცა თუ რაღაცას იტყვის სახელი ხო არ გვითქვია და მოუძებნოთ ამ ჭიქას სხვა საყურე და ავდგეთ და იქედან მოკიდოთ ხელი. ასე არ არის ჩემო კარგებო ეს რა. ვცდილობ, აი როგორ ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი მივიტანო ფართო მასებამდე, საზოგადოებამდე, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც ეს ცნობიერებითად მომსპრები არიან და ლანუკა შოუს პასაჟირები არა, პასაჟირებად არის ელიტა ქცეული რა და ელექტორატი რა და ძალიან რთულად რომ საქართველოში მონახო ადამიანი, რომელიც აზროვნებს დამოუკიდებლად, რომელსაც შეუძლია გაიაზროს პოლიტიკური მოვლენები სწორად. არა, ეს ისე მოხდა, значит, ეს ვიღაცას იმას აწყობს, აბა ძალა საითაა, ძალისკენ წავიდეთ და ძალას მივცეთ. იმიტომ რომ ის შემდეგ გამოგვადგება რაღაცა დროის არაპერსპექტიულ თუ პერსპექტიულ მომავალში. და მერე რაღაცა ხო იქნება და მერე როგორც ვიქნებით ისე ვიქნებით. აი ეს არის ის მოკლე, როგორ გითხრათ ეხლა რა, რადიუსი საქართველოში მოქალაქეების პოლიტიკური ცნობიერებისა რა. გმადლობთ ვინც მიყურებთ, გმადლობთ ვინც აზიარებთ და სხვას უზიარებთ, რა თქმა უნდა, თქვენ ჩემი მაყურებლების გულისთვის არა, მე საზოგადოების გულისთვის, რომ მე აქ ძალიან ბევრი ცუდი ადამიანიც მიყურებს. ერთადერთი რასაც აკეთებენ, შეურაცხყოფად არ მიიღოთ რა. ერთადერთი რასაც აკეთებენ, სამი კაცი ერთ სოციალურ ქსელზე მიზის, სამი კაცი მეორე სოციალურ ქსელზე მიზის და აი ამის ანალიტიკას აკეთებენ, მე რას ვამბობ აქედან. ნაცვლად იმისა, თვითონ რას აკეთებენ, იმის ანალიტიკა გააკეთონ. აქ ზიან ვინმე რამე ხო არ ამბობს, ან როგორ ამბობს, ან როგორ კონტექსტში ამბობს, ან ყოველთვის ვიცოდი რომ ისმენდნენ. ამის მტკიცებულებებიც ამ აქ, ეხლა ჩემ თავზე არ დავიწყებ ლაპარაკს, მაგრამ მოსმენა რამის გაგებას რო ნიშნავდეს და გათვალისწინებას, უბედნიერესი კაცი ვიქნებოდი ამ ქვეყანაზე. თუნდაც ჩემი საუბრიდან სწორის გამოტანა წვენის რო შეძლონ და აი იმის გაკეთება, რომ არა, ამას არ აკეთებდნენ. იცით რატომ ისმენენ? აი მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ ისმენენ, რომ ამათ ცოლებს თუ ვაგინე თუ არა, ამათ შვილებს თუ რა არ ვაგინე თუ არა. აი ეს მხვდება მეტად გულზე, რომ ამ ხალხს სახელმწიფოებრივი არა და ბიჭო ფეხბურთს თამაშობდნენ და ფეხბურთელი დაგვისვეს იქ პრეზიდენტი და აი სამოქალაქო პასი, აბა რა დავარქვა, აბა პასი ხო? რაღაცის მიწოდება, სიგნალი დაარქვით თუ გინდათ რა. სახელმწიფოებრივი სიგნალის მიწოდება, რომ. ვაკეთებ აქედან ის, რომ შეძლონ მიმღებად და აი გამაძლიერებელი კლისტრონით როგორ რო გააძლიერონ ეს ყველაფერი და დაამუშავონ და ისე სწორად უბედნიერესი კაცი ვიქნებოდი. როგორ უნდა ვიყო უბედნიერესი კაცი, როდესაც იქედან ბავშვებს იყენებენ პოლიტიკური მიზნებისთვის, აქედან ბავშვებს იყენებენ პოლიტიკური მიზნებისთვის. თურმე ახალი წლისთვის ნაძვის ხის ანთება ყოფილა უმთავრესი ამოცანა ქართული ოცნებისთვის. და ესენი ევროპისკენ მიდიან. განახებთ ევროპულ ქალაქებს, არ ვიცი ახლა ბევრი კაცო 2 800 000 კაცია, მე ვის რა უნდა ვანახო, ვიღაცას დედა ყავს ემიგრანტი, ვიღაცას ბიძა ყავს ემიგრანტი, ვიღაცას ბიძაშვილი ყავს ემიგრანტი. ვერ მანახებთ თქვენ მე წარმატებული ქვეყნის წარმატებულ ქალაქებს, სადაც იმაზე მეტი იხარჯებოდეს ამ წინა საახალწლო დღესასწაულებზე, როგორც ამას ქართული ოცნება და თუნდაც ნაცმოძრაობა აკეთებდა რა. რაღაცის სანახაობად ქცევა ისიც საჯარო, ეს მხოლოდ არის დაბალგანვითარებული ქვეყნების სათამაშო, რომლებთაც აქვთ ერთი მიზანი, რომ ის უმოქმედობა სოციალური და სახელმწიფოებრივი გადაიტანონ რაღაც სანახაობებში და მერე რაღაცა იყოს რაც უნდა. აბა რომელმა მერმა უფრო კარგი სანახაობა დადგა. იმას კი არ იტყვიან რომელმა მერმა რომელიმე მუნიციპალური სიკეთე გააკეთა, არა. რომელიმე პრეზიდენტმა რამე ისეთი ქნა, რომ აი საზოგადოებას და ერთ შერჩა, არა. ნაძვის ხეს რომელი მაგარი ანთებს და ის უფრო მაგარი ჟურნალისტია, რომელიც უფრო კარგად გამოიჭერს ხელისუფლების პროპაგანდონ იქ მისულს. დიშვილის მიყვანა უნდა და თუ შვილის, თუ შვილი რო არ ყავდა, აი ის რო იყო პრობლემა და აი თურმე დიშვილი რო დაიბრალა შვილად. აი აქ მიდის დღევანდელი საზოგადოების ცნობიერება, დღევანდელი მედიის და დღევანდელი პრესის ცნობიერება. და არა ის, რომ ახალი წელი რო თენდება, აი რა იმედებით ხვდება ქართული საზოგადოება. კიდევ ერთხელ მადლობა ვინც მიყურებს და ვინც აზიარებს ამ ყველაფერს. აი ამაზე რატო არ ფიქრობენ? აი მოვიდა ხო ახალი წელი, დადგა ახალი წელი, რა გეგმა აქვს თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, რითი გაუმჯობესდება მისი ყოფა, რა იმედები უნდა ქონდეს, როგორი სოციალური დაზღვევა იქნება მისთვის მისაღები, სამედიცინო კუთხით რა შეიცვლება მისთვის, რას დააფინანსებს სახელმწიფო, რა იქნება სახელმწიფოს გამოწვევა ყოველდღიურად. თქვენ ეს მითხარით, თქვენ ეს გამაგებიეთ. თორე ნებისმიერ წარმატებულ ქვეყნებშიც, როდესაც მოდიან სახელმწიფო მმართველები, მოდიან თავიანთი დაპირებებით და ბევრ რამეს შეიძლება ისინი ვერ აკეთებენ, მაგრამ იქითხლიან საკუთარ პოლიტიკურ სამარისს. იმიტომ რომ იქ საზოგადოება არის ფხიზლად. იმიტომ რომ იქ საზოგადოება არის მომთხოვნი, იქ სხვა ელიტა არის. ხო, აი ბოდიშ ვიხდი ყველა კომენტარს ვერ ვკითხულობ რა, თქვენი ჭირიმე. ამიტომ ჯერ რაზეც ამაქვს გეგმა საუბრის, მოდი იმას დავასრულებ. მე აუცილებლად შეძლებისმებრ გაგცემთ პასუხებს. ჩემი თხოვნა იქნება მოიწონოთ, გადააზიაროთ, ბევრს ანახოთ ეხლა რასაც ვლაპარაკობ. აქ როგორ არის ჩვენთან? ვინც უფრო მაგრად მოიტყუება, ვინც უფრო დიდ ტყუილს იტყვის, ხო? აი ის არის წარმატებული ადამიანი. ეხლა რა არის, იცით? გულახდილად გეტყვით, არსებობს კი სხვადასხვა მეთოდიკა რა, საკუთარი მიზნების მიღწევის და პროპაგანდის სხვადასხვა საშუალებები არის, მაგრამ ყველაზე მეტად დამღუპელი რა არის, იცი? როდესაც ღმერთის სახელით და ეკლესიით ვაჭრობა ხდება ამათი სახე. აი მაგალითად ვინ? ქართველი კაცი ვარ, შემოგევლოს ჩემი თავი, თუ გაინტერესებს. სადაური ხარ და ვარ ქართველი წარმოშობით. ჩვენ ვართ სვანეთიდან და ისე დაბადებულ გაზრდილი ვარ ქუთაისში. მაგრამ ჩემთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს არანაირი, იმიტომ რომ მე ვამბობ, რომ ვარ ქართველი და ჩემთვის ყველანაირად არის ყველა კუთხე ერთნაირად საყვარელი და მისაღები. თქვენ ჭირიმე, ეხლა რა მინდა რომ ვთქვა რა, ყველაზე მნიშვნელოვანი რო ვთქვა რა, ეს სკანდალი ეგრეთ წოდებული მინდა გამოვეხმაურო ეს მამაშალვასთან ერთად, რომელმაც ნუ არ აგრესიის ყველაზე დიდი ის გადმოანთხიათ, კაი, ნაცები გასაგებია და ნაცები ეკლესიაში მოვარდებიან კი არა და აგერ მამა ბასილს რა უქმნეს გლდანის ეპარქიაში, ეს მარტო სანახაობად შეიძლება ნახო, აი რა როგორი არ უნდა იყოს სახელმწიფო და როგორი ტერორისტული არ უნდა იყოს, მაშინ ეს რა ვიცი, მაშინ სასულიერო პირი იმაში რო არის ხარისხში აყვანილი ეს მამა შალვა, მე ერთი განცხადება მანახეთ ვინმესი, რომ დაეგმოს აი ამ მამა ბასილის წინააღმდეგ აი ხელისუფლების ესეთი ჩარევა. თქვენ მე ვერ მანახებთ, იმიტომ რომ მაშინ ეს მამა შალვა იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ჩემოკარგებო, ნაცი იყო და ვიღაცა ჩხაიძესთან დიდ ინტერვიუებს მართავდა და ხოტბას აცხამდა ნაციონალურ მოძრაობას. მერე, რა თქმა უნდა, გაიკეთა ტრამპლინი, დაუწვრილა ხმას, მოუმატა წვერებზე ხელის ჩამოსვებას ასე, ახალ-ახალი ფარჩაფარდაგების ჩაცმას, რომლებიც ათასები და ათი-ათასები ღირს და აი ეგ არის და ეგ არის. შეიცვალა პოლიტიკური ორიენტაცია და ტრიბუნა და გახდა მამა ვაკე. მამა ვაკე რო გახდა, უკვე ქართული ოცნების სულის რესტავრატორი, მოუხშირა პოლიტიკურ აქციებზე სიარული ქართული ოცნების. ვთქვათ ეს სიმართლე, კაცო, რატო არ გვინდა ვთქვათ სიმართლე? სად ღმერთი და სად ეს მამა ვაკე. ხო და აკეთებდა ყველაზე დიდ უღმერთობებს რა, ღმერთი გარია პოლიტიკაში და გახდა ქართული ოცნების სულიერი მოძღვარი. მერე სიკვდილის წინ შევარდნაძე აზიარა და გაიყვანა იქეთ, სად გავიდა, მაგი უკვე ღმერთის ნება არის, მაგრამ ამ პოლიტიკურ აქტებში ეს მონაწილეობას წარმატებით იღებდა გიორგად მონათლული ედუარდი, ქართველთა სისხლის მსმელი, ეკლესიების დამარბეველი, ყველაზე უწმინდური კომუნისტი, ვიტყოდი ამას და დღეს უკვე აგერ აღიზიანებს ის, რომ თურმე ნაცმოძრაობა მიუვარდა იქ და ნაცმოძრაობა როგორი, თქვენ მოგეხსენებათ. და ეს ის ეგრე არა, უნდა ვილაპარაკო, კაცო, ეს უნდა ვილაპარაკო, ვიღაცას შეიძლება მოსწონს, ახლა ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ფაქტია რა, ნუ გავექცევით ამ თემას. იქ ნოესთან დაჯდა ეგრეთ წოდებული იმედში, ეს არის ჩვეულებრივ გებელსის აპარატურა, იმედის ტელევიზია და ჩამჯდარი ეს ნაზირალა იქა ლაპარაკობდა თუ როგორ გამოეცხადა ეშმაკი და როგორ მოკიდა ეშმაკს თურმე ყურებზე ხელი და მარაზმები რა, აი მე გეუბნებით გულახდილად, რომ მოუფრთხილდით ესეთ ადამიანებს და მოუფრთხილდით თქვენ სულს, ჩემოკარგებო, რომ ვიღაცამ ის არ მიიტაცოს ამდენი სიმახინჯის გამო, იმიტომ რომ საქართველოში სამწუხაროდ არ არის ალტერნატიული საშუალება, ადამიანებმა რაღაცას უყურონ, მერე ჩნდება მოთხოვნილება, რომ რაღაცას უყურო და როგორ პროდუქტსაც იღებ, ის გინდა თუ არა შენ ცნობიერებაში შემოდის და გიკეთებს ცუდზე გავლენას რა. აი ეს არის პროპაგანდის იარაღი და როდესაც არა გაქვს საშუალება იმისი, ეგრეთ წოდებული კრუგაზორი რა, წახვიდე და უკეთესი მიიღო, ცუდი გარემო შენზე მოქმედებს რა. ხო და ნუ ამის თქმა მინდა ეხლა თურმე აი ესე ხელით წყევლის და აჩვენებს რუსეთის პოლიტიკის მომხრე ვინ არის, წადი მერე ბიძია საპატრიარქოში ფაქტიურად ეს რეზიდენტურა რო გიზით მაგ დაწყებული ეგერ იმე უმთავრესი იერარქით დამთავრებული აგერ კაცის მკვლელი რო გიზით იმაში მღვდლად ქცეული ანდრია ჯაღმაიძე, რომელიც ეკლესიის ქონებას მისი შვილის სახელზე აფორმებს რა, არ იცით ვინ არის რუსეთის პოლიტიკას რო წყევლი და აჩვენებ, ესეც როგორ იცი, აი საჩვენებლად რიტუალურ იმათ აქვთ გადაქცეული მართლმადიდებლობა და ეკლესიები გაიხადეს ამათმა იმათ რა ქვია ცეხებად, შემოსავლის წყაროებად გაიხადეს. იქ სულის მკურნალობა არ ხდება რა. იქ ხდება ძალიან ცუდი რაღაცეები რა, ძალიან ცუდი რაღაცეები. ესენი არ არიან ბერი თეოდორეს მორალის ადამიანები, ესენი არიან ციანიდის კლანი. კი, ციანიდის კლანი ხართ, იმიტომ რომ ამდენი ეკლესია საქართველოში გახსნილი, ეს რო ნიშნავდეს აპრიორში სულიერებას, ჩვენი ერის საქმე დღეს სხვანაირად უნდა იყოს. არა, თქვენ ძალიან ცუდ საქმიანობას ეწევით, თქვენ ძალიან ცუდ კოლაბორაციას ეწევით ხელისუფლებაში, თქვენ მთავრობის მოყვარულები ხართ, თქვენ კაიაფას ეკლესია ხართ, რომელმაც ქრისტე გაყიდა. და თქვენ ზუსტად ის სამღვდელოება ხართ, რომელიც ქრისტემ დაარბია, იმიტომ რომ მამა ჩემის სახლშიო სავაჭრო ცენტრად გადააქციეთო. თქვენც ერთადერთს, რასაც აუღეთ, ალღო ეს არის ვაჭრობა და ეს არის ძალიან მძიმე სიმართლე, მაგრამ ეს სალაპარაკო სიმართლე არის. ეხლა რა ვიცი მე აქ ბევრი ადამიანია, ყველას მისი გრძნობები აქვს და კაცი რო იმას იტყვის, რომ მერეო მღვდელიო რო დაგჭირდებათო, რო გარდაგეცვლებათო ვიღაცაო და ისაო რა ქვია, მომაკითხავთ აქო წესის ასაგებად, ღმერთმა დაგვიფაროს ამის ჩატარებული ამის წყალი არ იკურთხება, ამის სულ ელი დავატირე. ამის მიცვალებული როგორი იქნება იმიერში განაშვები ასეთ წესის აგებას ჯობია მკვდარს წესი არ აუგო, ეს რო აუგებს რა. ეს ცოდვილები, ეს პოლიტმსახურები, ეს ყანდურები ესენი რა. რა უნდა ვილაპარაკო, რაზე უნდა ვილაპარაკო და რაზე უნდა გქონდეს ადამიანს შეხედულება, როცა ქრისტე გამოყავთ და პირდაპირ ვაჭრობენ იმითი რა. ეკლესიიდან გამოყავთ, ჯვარი ჯვრიდან ხსნიან და უფლის ჯური, ესე იგი ნათელობა ფული, ქორწინება ფული. გმანახეთ ერთი შემთხვევა, ესენი რო სადმე უანგაროდ რამეს აკეთებდნენ. ის დაუჩემებია, ჩემი ქონების 10% უნდა შემოსავლის შეწირო ღმერთს. და რო არ წირა, მოდი რა ღმერთმა გამაკონტროლოს, შენ რას მაკონტროლებ ჩემისა. აი ეს არის რა, ღმერთია ამათში ღმერთი არ ცხოვრობს, ამათ სულშია ეშმაკი. ეგ არის ჩვენი უბედურება. აი ამათ ხელში ჩამოინგრა გელათის მონასტრის სახურავი და ამათ ხელში დაზიანდა ეგ საუკუნეების ღვთისმშობლის ფრესკა. ეს არის უბედურება. მე რავი, მინდა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ვისაუბრო ასე დეტალიკაზე, მაგრამ როგორ არის იცით, შეტევა ინფორმაციული ბევრია, იქ რო იყო საქართველოში ფიზიკურადაც შემიტევდნენ, ვიყავი მე მაგის არ მიყვარს ამ სიტყვის ხსენება, მაგრამ მსხვერპლი, როცა ჩემი ერია მსხვერპლი, საკუთარ მსხვერპლზე კაცმა ნაკლები უნდა ილაპარაკო, მაგრამ ეხლა რა არის, იცით, უყურებ ამ მოვლენებს და აგენტები იქ, აგენტები აქ, ნაძრილები იქ, ნაძრილები აქ და საბოლოო ჯამში იკვრება ეს ეგრეთ წოდებული რგოლი ამ ბოროტმოქმედების და მერე მივექანებით მიწაში. ეხლა აი აქ ვიმყოფები უკვე მეექვსე წელიწადია, რაც საფრანგეთში ვარ და პოლიტიკური დევნილის სტატუსით ვცხოვრობ და ვარ იმიტომ დევნილი, რომ უშიშროებამ მათთვის ყველაზე მეტი ფასეული აგენტურა გამოიყენა ჩემს წინააღმდეგ. როდესაც ვერ გამოიყენეს ოპონირების მეთოდიკა, როდესაც ჩემს განჟღერებულ კრიტიკაზე და ფრთხილებებზე ვერ დამიპირისპირეს სახელმწიფო პრესსამსახური, ხო, თუ რამეს მაბრალი, გამოვალ და ვიტყვი რას მაბრალი. რას მაბრალებ? ავდგები სასამართლოში გიჩივრებ ცირის წამების გულისთვის თუ არა, იმის გულისთვის, რომ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებას აყენებ. კაცო, შენ თუ ერთხელ აძაგებ უწყებას არასწორად, შენ თუ მეორედ აძაგებ უწყებას არასწორად, მესამედ თუ აძაგებ უწყებას, მაშინ შენ რაღაცა მიზანი გაქვს, გამიგე? თუ ეს სიმართლეს არ წარმოადგენს და ჩავრთავ მაშინ სამართლებრივ მხარეს და მიგიყვან სასამართლოში და მოგთხოვ ამისთვის პასუხს და უფრო მძიმეს ვიზამ უშიშროებას დავავალებ, ეს ადამიანი აგენტი ხო არა, ამას რო აკეთებს ან ვისი დავალებით აკეთებს, გამოვიციებ ამ ფაქტს. მაგრამ როდესაც ამ მოტივებს, რომელსაც კრიტიკა ქვია და რომელსაც ჩემნაირი პერსონა აკეთებდა თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ, ხელისუფლების წინააღმდეგ, სხვადასხვა სახელმწიფო ეშელონების წინააღმდეგ, გამიგე? აქ საფუძვლიანი მოტივი. მაშინ იმაში კი არ არის ბრალი, ბრალი შენშია. ბრალი შენშია, რომ შენ ახარ კორუმპირებული, შენ ახარ ქურდი, შენ ახარ სახელმწიფო ინსტიტუტების დამქცევი, შენ ახარ ნეპოტიზმის შემომშვები, შენ ახარ სხვა ჭირის და არაკონსტიტუციური ქმედებების გამღუვებელი სახელმწიფო უწყებაში და მაშინ ის კი ადამიანი კი არაა დასაჭერი ბაბა. მაშინ შენ ახარ დასაჭერი და მოსახედი და დროზე მოსახსნელი მაქედან, მაგრამ როგორცაა ნათქვამი, რომ აბაო ჩემ შვილს ხო არ მოვჭრი კუდსო წავალ და ესე შენ შვილს მოკვეთაო. აი ეს ვარიანტი რო არის, როდესაც ოკუპანტი ხარ შენ, შენი ამ ხალხის და ამ იმის, მაშინ შენ იწყებ არალეგალურად იმ ადამიანის მოსპობას, დისკრედიტაციას და ეხლა რითი უნდა მოეხდინათ ჩემი დისკრედიტაცია, ესა მეტრაკე და უბედური მე არ ვიყავი პიდარმონი. ფულის ამღები და ვინმეს გამუბედურებელი მე არ ვიყავი, ნარკომანი მე არ ვიყავი და სხვა უბედურება და ცოდვა მე არ მჭირდა. და რა უნდა გაეკეთებიათ და მონახეს ეს აგენტები, სუსის გავლენის აგენტები, ეს ბორჯგინიძეები, ეს ნაბოზვარი გოგა ბარბაქაძეები, ვინ ბიჭო შეხედეთ, კოლაბორაციონისტები, მიჯაჭვულები რობერტა სტურუას, კაცი არის ბიძინა ივანიშვილის, ტრაქში მძრომელი ლაქია და ამ ხელისუფლების. მთავარი იდეოლოგი, ტიპს, რომელსაც ჩაბარებული ყავს უშიშროების აგენტ-პროვოკატორთა დაჯგუფება და კაცი, რომელიც კულტურის მხრივ თუ გაინტერესებთ, მაგინებელია ვეფხვის ტყაოსნის და ეს არის კაცი, რომელმაც რუსთაველის თეატრი ბანკირებზე ალაფუშეთისთვის გააქირავა. ახლა მე ამაზე მეტ მძიმე სიტყვას მე მის მიმართულებით ვერ ვიტყვი. და თავზე მესხმის ეს ბარბაქაძე, ეს ნაბოზვარი ამისი შვილობილი და ამისი სულიერი ნასპერმალი. და მესხმის როგორ იცი, მისაფრდებიან სპორტ დარბაზში, ჯერ ერთი თუ ნარკოვანი ვიყავით, ქვედედა მოტყრულებო, წამლის აღების დროს ჩამსაფრებოდით, ხო? იმას ვერ გააკეთებდნენ. ლეგალურად კაცს არა აქვს უფლება მივიდეს და იუარჯიშოს, ცხოვრების ჯანსაღ სტილს მისდიოს. არა, იქაც როგორ იცი, ვიღაცა შათლახი ნიკოლაიშვილი, დედამისი შემძვრალი უშიშროებაში, უშიშროების ადვოკატი, ეგრეთ წოდებული, ზურაბიშვილი რო ვნახე, გვერდზე მიჯდა და იქედან მithვალთვალებდნენ რა. ესენი იწყებდნენ გლობალურ ამოძირყვას რა, ჩემსას. და მაშინ ცადა ჩემთან კონტაქტში შემოსვლა, შემთხვევით სურათი გადამიღეს და იქედან გავაკეთე ანალიზი თუ არა მე საიდან მექნებოდა ამაზე წარმოდგენა რა. და მესხმიან თავზე ჯერ ეს ვიღაცა დავრბივარ და ეს ბოდიში და მუტელი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, მეპირე მოგზავნილი იქა მისი შვილი პოსტივში შალვა რამიშველს მე როგორც გავიგე მერე და მომცეს ინფორმაცია რომ დავინტერესდი უკაცრავად უნდა ვთქვა ძალიან მძიმე ფაქტია. შეუძრებოდა მაგიდის ქვევით და იქ უკეთებდა მინეთს რა ეს ჩათლახი და ჟურნალისტად ყავდა გაფორმებული და ქუჩაში აი ხვდებოდა ახალგაზრდა მამაკაცებს და აი სექსზე ელაპარაკებოდა და რა პოზაში ათავებს და მაქვს მაგის კადრები კაცო ყველაფერი აქ დევს. აი ეს ჩათლახი გოგო მადგება თავზე სარბემბილიკზე ვდგავარ, საკუთარი თავი შემომთავაზა, ცოტა არ იყოს, რო შეხედავ ადამიანს, ხო, როდესაც ჩემი გამოცდილებითა გაქნა ცხოვრება. როდესაც აი ამათ სპეციფიკას იცნობ, ხო, ეგრევე მიხვდები რა, რომ აი ესეთი ბინძური ვაჭრობა ჩემთვის მაგალითად როგორც კაცისთვის და როგორც თუნდაც სექსუალური კუთხითაც აი ესეთი პრაშმანდოვკა მიუღებელია რა. ქალს რო ხელი დაადო, მინიმუმ უნდა იყოს რაღაცის ფასი. ჩემთვის ასეა ყოველ შემთხვევაში. ესე იგი რა არის, იცი, რო ვერ ამიყოლია იქვე პროვოკაციაში დარბაზში, იმიტომ რომ მე როგორც გავიგე მერე ეს იყო დაგეგმილი მომენტი, ქალს შეურაცხყოფა მიაღენა. ეს რო არ გაუვიდათ, გამოვდივარ გარეთ და იქ მესხმის ეს ნაბოზვარი თავზე, ეს ბარბაქაძე ზურგიდან მადგება, ეს დედამოტყნული, ჩასაბრებული მისი ადვოკატით, გინახიათ სადმე კაცისთვის თავდასხმაზე მიდიოდი, ადვოკატი მიყავდეს. გადამღები ოპერატორი, იქვე სკამზე ზის მომზადებული აი ესე და სამი-ოთხი კაციანი დაჯგუფება კიდე ძალადობრივი აქტის სიუჟეტში და დაიწყო გარკვევა ამ ყველაფრის და უკნიდან მხვდება კასტეტიანი ხელი, ჯერ ნარბენი ვარ ბიჭო, ერთი 5 კილომეტრის ნავარჯიშები მაქვს მანამდე, გაკეთებული მაქვს კარდიოგრამა, კარდიოს ეგრეთ წოდებული. და დაღლილი ადამიანი რა, ანუ გაუფლილი, ახლა მე 5-6 კაცს ტერმინატორი ხო არა ვარ, მოვრეოდი ამის დედა ვატირე. და მით უმეტეს ჩასაფრებულებს და კასტეტი უკნიდან მხვდება აი ამ საფეთქლის არეში აქედან და იქედან წინიდან მირტყამენ ხელს და წიხლს და დაცემულ ადამიანს წაქცეულს მერე რო ურტყამენ ქოცები, ეს მათი სტილია მოგეხსენებათ. და აინტერესებდათ მე გავიღებდი ხელს თუ არა, იმის გარდა უზარმაზარი კამერა ზევიდან მიღებდა იმ სპორტ დარბაზში და ბიჭო, მაგის დედა ვატირე, კაცმა ლამის გონება დავკარგე ამ ასეთი არანორმალური ცემისგან, გამიგე? და ელემენტარულია, როცა უძახებ მას სასწრაფოს, იქ მოდის პოლიციაც, იმიტომ რომ მართლა ცუდად ვიყავი, არ დავმალავ რა. და ვისაც აქვს ჩემი სურათი ნანახი, სამხარაულის ექსპერტიზამ რო დაადგინა, თვალბუდის არე დაზიანებული, ღრმა დაზიანებით მქონდა, უკან თავი დაზიანებული, სხეულში რკინის ნაწილაკები ჩარჩენილი. ეხა იმე ბიჭო, საკუთარი თავი კი არ მეცოდება ამის დედა შევეც. ფაქტს ვლაპარაკობ, ფაქტს, ძალიან მძიმე ფაქტს ვლაპარაკობ მოსასმენად და მინდა რომ ყველამ გაითავისოს რა ემართება საქართველოში ადამიანებს რეალურად. და არა ისე რა, ელისაშვილს რო სამდღიან პრაგულკაზე გაატარებენ ციხეში. არა. და მერე იწყება ამ ყველაფრის გამოძიება, პოლიცია მოვიდა, პოლიცია ელოდებოდა იმას, აბა ჩემი მხრიდან 1 საათი იდგა და ელოდებოდა იმას, მე დავარტყამდი ხელს თუ არა იმ ნაბიჯვარს იმას, ბარბაქაძეს, რომ ყველაფერი აზელილიყო მერე მსუბუქ ხულიგნობაში, ან ხულიგნობაში და უკვე ხულიგნობა აღარაა ბოდიში თქვენთან მსუბუქი კატეგორიის დანაშაული და მე გავეშვი კიდე ამათ ციხეში იმის გულისთვის, რომ თურმე ხულიგნობა გამოვიჩინე და რაღაც. აი რა რა იყო გათვლილი ყველა. რო არ ავყევი ამ ყველაფერს, რო არ წავყევი, რო სამართლებრივად მოვითხოვე ყველაფრის გაგება, უკვე ეს ბარბაქაძე ეძებს ეგრეთ წოდებულ მამაოებს, აი მათი დედაშევეცი მართლა რა, აი ამ ვიღაცა გამოყლევებული მამა ვაკის ძმაკაცები იქ და იწყება და მიბარებენ სამღვდელო პირები ამათი ან ფუშ თქვენი დედაშევეცი. და რა თქმა უნდა იქ არ ავედი და ჩემი ოჯახის წევრი ავიდა, სამწუხაროდ ავიდა, მოტყუვდა რომ ავიდა, იმიტომ რომ უნჩემოდ ჩემი ნების გარეშე ეგეთი რაღაცეები არ ირკვევა რა. და იქ ვიღაცა კორკოტა მირეკავს და ვინაა ჯერ კორკოტა რა ღირებულებების ტიპი იყო ჩემთვის, ჩემთან რა შუამდგომლობაში ჩამდგარიყო, მაგრამ მსახიობი მოძებნეს ამათმა. დედის მუტელი დავამხვე ამ კორკოტასთან სატელეფონო ლაპარაკში ამ ნაბოზრებს თავზე და გავუშვი კაცო იქეთ მაგათი დედა მოვტყა და ეს ვიღაცა საპატრიარქოელი როჟა ყანდური არჩევს რომ თურმე ეს აბაროტი მაგას კი არ უნდა მოეცა, ჩემთვის მის ქმარს უნდა მოეცა და რაღაცა ყლეობები რა, მათი დედა შევეცი და თურმე მე უნდა გამოვიტანო ისა სარჩელი, რომ აბა ბარბაქაძის დედა არ მოიტყნას და იქ მისი ცოლის ზევიდან, მისი მინეტი ცოლის და მივყევი რა ამ სიტუაციას, მივყევი რაც შემეძლო მივყევი, პოლიციამ დაიწყო საქმის დამალვა, დახურვა, არ გარკვევა რა თქმა უნდა სათანადო დონეზე. აი თავშივე ვიცოდი რომ არაფერი არ მოხდებოდა, მაგრამ ჩემთვის იყო ეს ერთადერთი ლაკმუსის ქაღალდი იმისთვის გამეტიტვლებია ეს ბოზიშვილები. აბა მიდით, თუ მაგრები ხართ თქვენ და ვინმეს თვალი ამოთხაროთ და რკინის კასკეტი დაარტყათ უკნიდან თუ ვიღაცას ხელი გაუკაცრეთ, აბა ქართული ოცნების საპარლამენტო სიიდან ან მაგათ პროპაგანდონებს ვინმეს, ან ჟურნალისტს, ან ვინმეს, ან ვინმეს. ბიჭო, ვიღაცას ხო არ ვიღავი რა, ამხელა ორგანიზაციის თავმჯდომარე ვიყავი, ამდენი ადამიანი დაქვემდებარებაში მყავდა, ხო? ვიღაცა ხო არ ვიყავი, ვიღაცა კარგი ის რო ომის ვეტერანი ვიყავი, ის რო თადარიგში მყოფი სამხედრო ვიყავი, ის რო ყველაფერი, ეგ გასაგებია გადავყაროთ ეს წყალში, მაგრამ ხომ მქონდა გარკვეული სტატუსი ამის დედა ვატირე, რომ ჩემზე თავდასხმა ესე არ გატარებულიყო, როგორც ჩვეულებრივ ხულიგანზე, ხო? ეს ხო არ ყოფილა ხელის შებრუნების მომენტი, ეს იყო ჩვეულებრივი თავდასხმა ადამიანზე დღისით, მზისით, დედაქალაქში, ქალაქის ცენტრში ჩასაფრებით და მამაძაღლობით, ხო? და ნუ რა მოხდა ეხლა? პროცესებს გიყვებით რა. მიგზავნის ეს ურია ირაკლი სესიაშვილი თავის ნაბოზვრებს და მეუბნებიან, რომ შენო უარეს გიზამთ, შენო მოგკლავთო. მოგკლავთ. ეხლა რა არის, იცი? ერთი ადამიანს როდესაც შიში გაქვს რა, შიშის შეგრძნება ნამდვილად არ მქონია, არ დაგიმალავთ, იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც ეშინია, ის არ იქცევა ისე, როგორც მე მოვიქეცი რა. ის მინიმუმ ურიგდება თავის ბედს და თავის ყოფას, ჩაიქნებს ხელს ყველაფერზე და ხდება ჩმორი. მე ესეთი რაღაცა არ გამიკეთებია, მაგრამ მე გულახდილად გეტყვით, მე ვერ დავიჩოქებოდი ამ სისტემის წინაშე და ვერ დაუძახებდი ამ ჩათლახებს ბაბაიას, იმიტომ რომ დათვია და მომერევა რა. ამიტომ მე მივიღე ის გადაწყვეტილება, რაც უნდა მიმეღო, ძალიან მძიმედ, ძალიან ტვირთად, ძალიან დიდი ტკივილით, ეხლა ეს მარტივი სათქმელია რა, შენ რაღაცა წადი და პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვე, მოდით რა, მილიონს მოგცემთ, ჩამოდით უცხოეთში და იყავით ერთი როგორი რთულია ეს და გაიარეთ გზა, მაგაზე ერთი ბლოგი არ მეყოფა. რა გზა გავიარე უცხოეთში, როგორც პოლიტიკურმა დევნილმა აღიარებამდე. ეს არის ურთულესი ცხოვრება და ურთულესი მომენტი, მარტო რომ მორალური თემა არ ვთქვათ, მარტო ფიზიკურად სადამდე მიგიყვანს ეს ყველაფერი, მაგრამ ერთ დროს ეტყობა მაგასაც მოგიყვებით და მოგიტყობთ. რა თქმა უნდა, არავინ არსად, ჩემო კარგებო, ვიღაცა ეს არაქართველი გვარგადმოკეთებული ტიპი დაუყენა უშიშროებამ ადვოკატად, რომელიც მორგოშიას ტრაკილოკიაა, მარიტა თუ რა ქვია იმ იდიოტს არ ვიცი, ქმარიც მსახიობი ყავს და რაღაცა ერთი ხუთჯერ განათხოვა არ ჩათლახი რა. სასამართლოში ეს საქმე, მე რა თქმა უნდა მონაწილეობა არ მივიღე ამათ კონცერტში და სასამართლომ ესენი გაამართლა. პროკურატურამაც თავი დახარა და დაზარალებული სტატუსი რა თქმა უნდა მქონდა, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავდა და ამიტომ მოქალაქე გამყიდეს რა ამ ნაბოზრებმა. მაგრამ მათთვის შეიქმნა პრობლემა ის, რომ ამ ყველაფრის ხმამაღლა მოლაპარაკე მე აღმოვჩნდი. უკაცრავად ბოდიშს ვიხდი რა. ნუ მივედით იქამდე, რომ დღეს ამდენი წელიწადი გავიდა საფრანგეთის სახელმწიფომ, რა თქმა უნდა, ცნო ჩემი პოლიტიკური დევნა, მასალები ბევრი მქონდა, ფაქტის სახეზე იყო და გარკვეული ბრძოლების მერე, იმიტომ რომ ისინი მე აქაც მიბრძოდნენ, კოცები. და მიბრძოდნენ საზიზღარი მეთოდებით რა. ესე იგი რა მოხდა იცით? უყურებ დღეს აი ამ მოვლენებს, მიტინგებს, ყველაფერს და უკვე აი ეს აგენტი, აგენტთა ოჯახი რა, ეგენი ასე ამზადებენ აგენტებს და აგენტების ოჯახებს. ისეთი საოცრებებზე მაქვს წვდომა და ინფორმაცია, აი მამა, შვილი მაგალითად აგენტები არიან. მამა საკუთარ შვილს ატყნაურებს იმის გულისთვის ინფორმაცია მიატანიოს სახელმწიფო უშიშროებაში. ხდება ესეთი მომენტები რა. და ეს ბარბაკაძე გამოდის და განცხადებებს აკეთებს, აქციებზე დადის. აგენტი ბარბაკაძე. ხელისუფლებისთვის ყველაზე დიდი ნდობი დაღოჭურვილი პირი. და მისი ცოლი მაია დობორჯგინიძე, მართლა ეს დობორჯგინიძე, თურმე ივანიშვილის რეჟიმი ეხლა ყოფილა სისხლიანი. და მე რო სისხლიანად მაქციეს და სასამართლო სისტემას გაუკეთეს მოგვერდი და გვერდზე გაიწნენ ქოცები, ეს ნაბოზვარი ქოცები, ეს არაფერი არ ყოფილა, ეს ჩვეულებრივი მოვლენა ყოფილა ყველასთვის საყვარელი მსახიობები. აი ესეთი მომენტია. აი ეს არის მთელი უბედურება. და რამდენი ადამიანი გადაივლის ამ ყველაფერს საკუთარ თავზე, რამდენი ადამიანი და უნდა უყურო ახლა ამას ყველაფერს, მე ეს აგენტი როგორ ინერგება იქ რა. იმის გულისთვის, რომ იქ სხვა და უფრო მნიშვნელოვანი ტიპები ვინც აყავთ ამოღებული, ისინი დაღუპონ, მიუდგნენ. და ამ დროს რობერტა სტურუას დასაცავად ტრაქს იძლეოდა რუსთაველის თეატრთან, ხელებს იქნევდა ეს გოგაია ბარბაკაძე. უშიშროების ნომრიანი აგენტი ეს ჩათლახი ეს რა. ეს არის სიმართლე. და აბა გამოდით და ილაპარაკეთ. შეძელით. თუ თქვენც ანალოგიური არ დაგემართოთ. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო თქვენი სურვილებისთვის. ადამიანი ხარ და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ყველაფერი შეიძლება დაგემართოს. მაგრამ აი რა არის იცი ყველაზე ცუდი? როდესაც სახელმწიფო შედის ვიღაცის სხეულში იმის გულისთვის მოგიწყოს პროვოკაცია, ხო? ამას დიდი საშინელება არაფერი არ არის. და ამ დროს ამ ტიპებს რო კაი ტიპების სახელებად იცნობენ და ეს პროპაგანდისტული არხები რო დებენ ამათი ოჯახის სურათებს და რა კარგი ოჯახია, სისხლიანი ოჯახი არიან ესენი. მე კონკრეტულად, აი გულახდილად გეუბნებით, გართულება არა მაქვს ვიღაცა მაია დობორჯგინიძეზე და ამ გოგა ბარბაკაძეზე. წარმოუდგენლად მიუღებელია ჩემთვის ამ ადამიანებზე ლაპარაკი, მე ხა ვალდებულება მაქვს, იმიტომ რომ გაცნობოთ, რომ აგენტები არიან და მოუფრთხილდეთ აქ. მაგრამ აი ვინც ამ ხალხის სხეულში შედის, ის ხო არის სახელმწიფო, უფრო სწორად ხალხი, რომელმაც ოკუპირება გაუკეთა ქართულ სახელმწიფოს. ამიტომ იყავით ძალიან ფრთხილად. ძალიან ფრთხილად საქართველოში ერთადერთი ბიძინა ივანიშვილმა რაც გააგრძელა ნაცმოძრაობის პოლიტიკიდან იყო ის, რომ ქართველს ქართველის გვერდზე დგომის ეშინოდეს. აი ესა. რომ ქართველს ქართველის გვერდით სიტყვის თქმის ეშინოდეს. ვინ არის ახლა, ვინ არბევს ამ აქციებს? დაიწყეს ვინ არბევს? მალე მარტივად გეტყვით, ვინ არბევს ამ აქციებს. ამდენი ხანი რო ვყვიროდი, რომ ბავშვების წამება მოხდა სამხედრო ბაზაზე, თქვა, მოხდა იმ ბაზაზე, სადაც ვინც დღეს ხალხს არბევს, ეს ირაკლა შეიშმელაშვილი იყო იმ ბაზის შტაბის უფროსი. ანუ მის ხელში გადიოდა ყველაფერი, მის ხელში ხდებოდა. ამდენი ხანი ვამხელდი ამ ყველაფერს. თავდაცვის სამინისტროსთან გამოვიდა, შინაგან საქმეთა სამინისტროში შევიდა, გახდა ხალხის მწამებელი, იქ თუ ბავშვები აწამა, აქ ხალხს აწამებს და ეხლა უყურებ, აგერ ვიღაცა სინკარა, გენშტაბის ყოფილი უფროსი, თინა ხიდაშელის მარჯვენა ხელი, ვახტანგ კაპანაძე აცხადებს, რომ აუ ესო დანაშაულიაო, ისო დანაშაული, შენ დედამოტყნული შვილო, იქ რო იყავი და დაქვემდებარებაში ყავდა ეს მწამებელი, რა მაშინ არ იცოდი ბავშვები რო აწამეს და დამალეს ეს ფაქტი, რო შენ იყავი გენშტაბის უფროსი, რო ხიდაშელი იყო მინისტრი, რო ეს ნაბიჭვარი დღეს რო განცხადება დაწერა და წავიდა, ეს იყო იმ ბაზაზე შტაბის უფროსი, რომელმაც ეს დამალა. ეს ხო არის ცეფი კრიმინალური, რომელიც უკვე ნანახი სურათი არის. და თუ ამა ხალხს მიეცა იმის უფლება ეს დახურულ სივრცეში გააკეთოს და დამალოს, რატო არ გააკეთებს იმას ღია სივრცეში საზოგადოების წინააღმდეგ? აბა გაბედოს ვინმემ და თქვას, რომ ეს ფაქტი ტყუილი ფაქტია და ეს არ არის შემდგარი ფაქტი. აი ქალბატონი წერს, 15 წელი ვიყავი წასული საქართველოდან და რომ ჩამოვედიო მარტო სასტუმროები და ეკლესიები ვნახე აქ გახსნილი. ეკლესიები მუშაობს ახლა. გამშვიდით თქვენ. ერთი 15 წელი კიდე გაგისტუმრებენ ქალბატონო და რო ჩამოხვალთ, ან ჩამოხვალთ, ან ღმერთმა დიდი ხანი გაცოცხლოთ და ან ვერ ჩამოხვალთ, ან თუ ჩამოხვალთ, საერთოდ არც სასტუმროები და არც ეკლესიები აღარ დაგხვდებათ. აქ დაგხვდებათ სხვა სახელმწიფო. მაბადიეთ ამ სიმართლისთვის, რო გითხარით. საქართველო ვაჭრობს თავისი ემიგრაციით. საქართველოს არ ჭირდება დღეს მოაზროვნე ადამიანი, რომელსაც აქვს გამოცდილება უცხოეთში მიღებული ცოდნის, თუნდაც საკუთარ ტყავზე, ემას მე ცოდნას ვუძახი, გამოცდილებას. არ ვიცი, ჩემო კარგო დავით, გამარჯობა, თუ გახსოვარ გოდერძის მეგობარი ვარ თეატრში გავიცანით ადრე ერთმანეთი. ნუ გოდერძის ვიცნობ 40 ძეს, მაგის ენით მომიტანა ზუსტად დაავალა სესიაშვილს ჩემო ჯიგარო. მაგას დაავალეს, მითხრა გაცოდვას ვერ ვიტყვი ბიჭო. რო ესაო სესიაშვილმა თქვა თუ არ გაჩერდება მოვკლავთ. აქ მე ბევრ ადამიანს ვიცნობდი, თქვენი სურათს ეხლა ვერ უყურებ აქედან. ყველა მინდა მოგიკითხოთ და მე მიმინატრება ჩემი ქვეყანა რა თქმა უნდა. ძალიან რთულია იყო ემიგრანტი, მაგრამ მე უსამართლობა არ მენატრება. ერთ ფრანგ პუბლიცისტს აქვს გამოთქმა და სრულიად ვიზიარებ ამას, სადაც უსამართლობაა, იქ ბუნკერია და არა სამშობლო. აი ეს არის ჩემი გრძნობა დღეს, რასაც მე რეალურად განვიცდი რა, ჩემი ქვეყნის მიმართ რა. ბუნკერად აქციეს იქ ჩემი სამშობლო. ამას ვერ ვეგუები. და მიჭირს ეს ყველაფერი. პროპაგანდას მე ნაკლებად უპასუხებ აქედან, უბრალოდ მინდა ვთქვა, გულახდილად მინდა ვთქვა, რომ რაღაცა უნდა მოინახოს გზები რა ამ ორი ბოროტების დასამარცხებლად. იმისთვის, რომ გუშინ შენ ერთ ბოროტებას არ ჭრიდი თავს, დღეს ის გამრავლდა და მას ორი თავი აქვს. ამიტომ ქართველმა უნდა ისწავლოს ფეხზე წამოდგომა. ქართველმა უნდა ისწავლოს გაზიარება ურთიერთტკივილის. ქართველმა უნდა ისწავლოს სიმართლეზე თავისი დღის წესრიგის აგება. წინააღმდეგ შემთხვევაში არაფერი არ იქნება უკეთესობისკენ. ეს მოიტანს ტკივილს, მოიტანს განსაცდელს და სიყალბის აზილვას ერთმანეთში. ჩვენ გვექნება სერიოზული აჯაფსანდალი ბოროტების რა. ბოდიშით მე ყველა კომენტარს სამწუხაროდ ვერ ვკითხულობ, მაგრამ რასაც წავაწყდები აქ თვალით და მომხვდება, იმას ოდესმე გვეშველებაო, კი, როდესაც ჩვენ ვისწავლით სიმართლის დაფასებას და სიმართლის გვერდში დგომას. არ არის ეს რაღაცა ლაბირინთული სიტყვა რა. შენი სიმართლე იწყება შენი მეგობრიდან, შენი მეზობლიდან, შენი მშობლიდან, შენი ძმიდან და თუ პირნათელი ვიქნებით ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობაში, ჩვენ აუცილებლად გავალთ მიზნამდე რა. ხალხი წერს კომენტარს, სხვადასხვა გეოპოლიტიკურ ქვეყნებს მოიაზრებენ ჩვენი ქვეყნის მმართველად თუ ახლო მომავალში. მეც ვაკეთებ ესეთ ანალიზსს, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს სუვერენული სიყალბე დამთავრდება რა. და მოინდომებს ის დიდი ქვეყნები საკუთარი გავლენების გადატვირთვას რა. მე რას გვეტყვი ელისაშვილის განთავისუფლებაზე, მე ამაზე ბლოგის თავში ვისაუბრე მეგობარო, თქვენ თუ ადევნებთ ჩემი YouTube-ის კვერცხს, აუცილებლად ამ ჩანაწერს დავდებთ და მოусმინეთ. ელისაშვილს მე კაცად არ ვთვლი საერთოდ, რომ იცოდეთ რა. ელისაშვილის განთავისუფლებაზე ვიტყვი იმას, რაც დაჭერა იყო, ის იყო მისი განთავისუფლება რა. გაბოზებულიაო საქართველო. ქალბატონი წერს, აგერ კაციც და ქალიც და სწორი შეფასება არის. სამწუხაროდ სწორი ბრძანდებით. მორალი არის დაკარგული და არ ასწავლიან სამშობლოს სიყვარულს, მეგობრის სიყვარულს, ღირებით ფასეულობებს, შრომის დაფასებას. იმაზე, რაზეც საზოგადოება დგას, იმას არ ასწავლიან. ესა სირცხვილი ბარეული. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ყველაფერს თავისი ასწავლიან საკუთარ გმირობებს. აი მაგალითად, როგორი გმირია კობა კობალაძე. ასეთ რაღაცები შეიტანეს. კობა კობალაძე, რომელმაც გაზარდა ძალიან ცუდი შვილი და შემდეგ უპატიოსნესი კაცი დაჭრეს და ლამის სიკვდილამდე მიყავდათ ქუჩაში, აი ასწავლიან იმის გმირობებს, რომლებიც იმაში რა ქვია, სამეგრელოში ქართველს ესროლდა ტყვიას. იპარავდა, ძარცვავდა, მარადიორობდა, ნარკოტიკს ყიდდა, წამალზე იჯდა და ასე შემდეგ, კაცო, იქ მოსაყოლის მეტი რა არის ამ გენზე, თქვენ კაი მითხარით, კაი დასანახად. რა უკეთებიათ თუ არა, ცუდი ბევრი უკეთებიათ. ღვარძლი ახლა დღეს უნდა დაჯდეს, აგერ და ბავშვმა უნდა ისწავლოს ეს ღიპაყროლებული როგორი კაცია, გამიგე? აი ასეთ რაღაცეებს ასწავლიან, ასეთ. ასე. როგორ რანაირად ვინ, როგორ რაფერ რანაირად, აი ესეთ იმაში უნდა დაინახო ამათი სიდიდე სიძლიერე. საქართველოს ისტორიაო ერეკლის მერეო ჯავახიშვილმა დაწერა, არც წაიკითხებაო და მართალიც არის რა. ერთადერთი გამოვლინება იყო იმისი, რომ თავისუფლება მოიპოვა გამსახურდიამ და მართლა მოიპოვა და ხიწილეს ამ თავისუფლებას. როგორც გინდათ ისე გაიგეთ. შეცდომები ყველა შეიძლება ქონოდა, მით უმეტეს ახალგაზრდა ქვეყნის, ახალგაზრდა პრეზიდენტს ესე ქვია ხო? და განა ასაკობრივად, არამედ თანამდებობრივად, ცნობიერებით. შეცდომები იმას რა კორუფციული კი არ ქონდა. უბრალოდ შეცდომები იყო მისი ისე, რომ ამ დედამოტყნულებს არ მოუტყნა დედის ტრაკი. ამ ხაინდრავებს, ამ პროჭიაშვილებს, ამ სტურუებს, ამ გენს, ამ წითელ ინტელიგენციას. ყველა იცოდა ვინ იყო აგენტი. დარჩენილი არქივით ყველა იცოდა გამსახურდიამ ვინ თანამშრომლობდა მტრის ძალებზე. მისი შეცდომა იყო ის, რომ ესენი არ მოიშორა ბრუტალურად. იმიტომ ბუნებით იყო დისიდენტი და ჰუმანისტი. ის მოუბრუნდა, ეს სისუსტე შეიძლება იყოს ზუსტად ეს სახელმწიფო მმართველისთვის, როდესაც ვერ იღებ რა ესეთ გადაწყვეტილებებს, ვიღაცის სიცოცხლე მოსპო. მაგრამ ასე არა, სახელმწიფო მმართველი რო ხარ, უნდა შეგეძლოს ამის გაკეთება. მე არ ვამბობ, რომ ყველგან ეს შეიძლება ამართლებს, მაგრამ იმ დროისათვის, როდესაც საქართველოს ქუჩებში სისხლი ეღვრებოდა ნიაღვარებად, ხო? ჯობდა ამ ბოზიშვილების სისხლი დაღვრილიყო, ვიდრე იმ უბრალო ახალგაზრდების ომად და ომის ქარცეცხლად რო დაატრიალეს კიტოვანმა, იოსელიანმა ჯაბამ და ამ პატარა ლეკვებმა, კობა იაკობალაძეებმა, ამ ნაცებში გადამჯდარმა დევი ჭანკოტაძეებმა, თუ გოგა ხაინდრავებმა, ქოცად ქცეულებმა დღეს. თქვენ იკითხეთ ხალხმა, თორე ესენი ერთმანეთს კარგად იცნობენ და ხელი ხელს ბანს და ამათთვის ორივე სახეს რა. ესენი კიდე დაატრიალებენ, ამათ პუტჩის სერიოზული გამოცდილება აქვთ. უბრალო ადამიანებმა იკითხონ. თორე ხელწერა ერთი დღეს რა გველის იძახიან, არაფერიც არ გველის. ქვეყანა მიდის ჩვეულებრივ ჩინური ერთ-ერთი ბოდიშს ვიხდი რა, არასწორად აღვნიშნე და ფაქტია რა. სამხრეთ კორეული მოდელი უნდათ გააკეთონ, ოღონდ ეხა ბოდიში რა, იმ სამხრეთ კორეას ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, გარკვეული მრეწველობას გააჩნიათ კაცო. თუნდაც სამხრეთ რომ მრეწველობა გააჩნიათ, აი ასე რუსეთმა მიცა, მოდი ერთი მოგცემ შენ ნახას და გააკეთე, აი ეს რა ქვია ბალისტიკური რაკეტა. ბალისტიკური რაკეტა რო გააკეთო, იმისთვის უნდა გქონდეს წარმოება. ბევრი რაღაცის სხვათა შორის მათ შორის რა. და. მთლად ბოლომდე სამხრეთკორეული მოდელი არ არის, იმიტომ რომ დღეს ვიღაცას დაიჭერე, ხვალ დარეკავე, გამოუშვები, მეცინება ბიჭო, ამათ როგორ შეიძლება სერიოზულად შეხედო და ამათ დიქტატურას. ეს არის ვაჭრის, იცით რა, მე დავახასიათებდი ამათ მმართველობას ძალიან, აი შედარებები ხო გვისწავლია სკოლაში, რა ჩვენ თაობაში ასწავლიდნენ, ამ უფროს თაობაში უფრო და შედარებებს ხო გვახასიათებდნენ, აი თუნდაც ვეფხისტყაოსნის გმირები და მისი შედარებითი დახასიათებები ხო იძლეოდა და უნდა შეგექმნა მისი დამახასიათებელი დადებითი თვისებები რა იყო და ასე შემდეგ, ამის მიხედვით და მისი პორტრეტი ხო უნდა შეგექმნა და აი ერთ გულანშაროში რომ მიდის ავთანდილი რო შევა, როდესაც ეძებს ის იმ ძიებაში, იმ გზაზე, იმ რუკაზე როცა დგას ტარიელის ძებნის, იქ ხო ერთ ვაჭარს მოისყიდის მხნევლად და ეუბნება, რომ აქო რა ცხოვრება, რა სტილის ხალხი, აქო ვაჭრები არიანო რა. დღეს მოიგებენ, ხვალ წააგებენ, ხვალ კიდე მოიგებენ, მერე კიდე მოგებაზე მიდიანო, აი ესეთი ადამიანები არიანო ვაჭართა ბუნებისო ესენიო და საყვარელი რო ყავდა ფატმანი, იმის ქმარი პირველი მიდის ცოლთან და ახარებს რას, იცით? აი ჩვენ ქალაქშიო ლამაზი კაცი ჩამოვიდაო. აი ხა მე თქვენ ერთ პლიუსს გაგიკეთებთ. პლიუს რისას, იცით? აი დააკვირდით რისას ვაჭრული ბუნება ჩათლახური, რომელიც საკუთარ ცოლსაც კი ყიდის. და როგორ რაღაცას ყიდის, როგორი პორნოგრაფიული შინაარსის ინფორმაციას აწოდებს. და მერე კი იცით ეს ამბავი, ვისაც წაგიკითხიათ ვეფხისტყაოსანი, როგორ დასრულდა და რანაირად დასრულდა, ხო? აი ესეთი დონის ხელისუფლება ყავს ქართულ ოცნებას. გულანშაროს ფსიქიკის ხელისუფლება და მმართველი, რომელიც საკუთარ ცოლსაც მიყიდის, რამეს მნიშვნელობა არა აქვს რა. მისთვის წმინდა არა, არც მისი ოჯახია, ხო იძახის, რომ ჩემთვის ოჯახია წმინდა მისთვის ესეც არ არის წმინდა. ასეთ კაცს არ შეიძლება სიწმინდეები და ფასეულობები ქონდეს. მისთვის დღეს იყიდის, ხვალ გაყიდის, დღეს წააგებს, ხვალ მოიგებს. და არ იფიქროთ, რომ ჩვენ მარტო ესეთი უბედურება გვჭირს, კაცო, ივანიშვილის სახით. აქეთ არის ხაზარაძე. გუშინ ელისაშვილის უკანალი გაყიდა, ამოეფარა იმას, მერე ელისაშვილის მერე გააკეთა განცხადება, ივაჭრა, წაიაქტიურა და ასე რა, ვაჭარმა ვაჭარს რაღაცა მოუგო. მადლობთ ყურადღებისთვის, ვინც უყურებს ჩემს ბლოგებს და აზიარებს განსაკუთრებით ამას. მოიწონეთ და გააზიარეთ ბევრმა თხოვნა მექნება. ამის თქმა მინდა, ეს არის მთელი ამბავი, მე ვერაფერს ვერ გეტყვით დანარჩენს რაღაცას, ეს არის აი ეს შემთხვევა, ამიტომ როდესაც იძლეოდნენ აღზრდის საშუალებას იმისი, რომ ეროვნული აღზრდა, ეროვნული ცნობიერებით გააზრება ყველაფრის მოვლენების, ის აბა მათემატიკა კი არ არის, ოკეი, ის მათემატიკაც სასწავლია, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც შენ ქართველად იზრდები და ქართული ცნობიერებითობით იზრდები, გამიგეთ? ამიტომ გეძლევა შენ ის თუ ქართველი ხარ, გეძლევა ეს ლიტერატურა, გეძლევა შენი ისტორიიდან, შენი ფესვებიდან წამოსული კულტურა, ხო? თუნდაც მე სიტყვას აი ერთ წაკადრ პლატონისგან სწავლა თქმუსა, ხო? საიდან? ცნობიერებაში თუ არ იძებნებოდა შედარებითი კულტურული ფასეულობები ძველ საბერძნეთთან, რომელიც რომის წინანდელი ეპოქის ფუნდამენტი იყო და 12 ტაბულის კანონებიდან დაიწყო რომმა მერე თავისი სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნა და რაც იყო 1000 წელი იარსება იმ იმპერიამ. ხო? მე ამითი ხაზს უსვამ არა იმას ისეთი გვინდა თუ არა, არა, იმას რა სიძლიერიდან შენდება, რა ღირებულებებიდან შენდება, რა სამართლიდან შენდება, რა იდეოლოგიიდან შენდება ძლიერი სახელმწიფოები. და ვერავინ ვერ იტყვის რომზე რომ იყო მსუბუქი სახელმწიფო. შენ ესეთი კულტურა აქ გქონდა. და გეუბნებიან ამას რომ შენ გქონდა, შენ უნდა დაამუშაო ის, უნდა მიიტანო შენ ახალგაზრდებამდე, შენს თაობამდე, ნორჩ თაობამდე, რომ იმათმა შეძლონ მერე მოვლენების სწორი გაანალიზება. შეხედონ, რომ არ იყვნენ სიცრუის საკბილოები, შენ ეს არ მიგაქვს, შენ სხვაგან ეძებ, სხვაგან კრებ, სხვისი გინდა და შენსას კარგავ და აბა იძახიან ეროვნულები გახდნენ ეხლა კოცები. არაფერს არ ვამბობ იმას რა იდეით თამაშობდნენ, მაგრამ ხო თამაშობდნენ, ხო ძალიან ცუდად თამაშობდნენ რა, სხვადასხვა იდეებით. ხან კონსტიტუცია ტუალეტის ქაღალდად აქციეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. <clears throat> ხან ძალიან ტოლერანტები იყვნენ, ხან ძალიან მეტრაკეები იყვნენ, ახლა ძალიან ეროვნულები არიან. დასვით, რომელი გინდა ეს არ ვეხები ახლა მაგათ ცუდად, მაგრამ ფაქტია რა, ეს ეგრეთ წოდებული სპორტსმენები. სილა ეს თუ მანი ნადა რა, რო აი ნათქვამი ამას ვერ შევცვლი. დასვით და შეეკითხეთ, რაში მდგომარეობს ეროვნული სახელმწიფოს იდეა? ხო? დასვით და შეეკითხეთ. ვერც ერთი პასუხს ვერ გაგცემთ. გავლილი მასალა რაც უნდა გქონდეთ სკოლაში, თუნდაც ქართულ ლიტერატურაში. ვერც ერთი ვერ გიპასუხებთ რაში მდგომარეობს აი იმ სიღრმისეული შინაარსი. არ ჰაგიოგრაფიაზე არ ვლაპარაკობ. ჰაგიოგრაფია ზოგადად ისეთი საკითხია და ისეთი მძიმე საკითხია, ეგ ძალიან რთულად აზრი გამოიტანო თუ არა ხარ მონდომებული ისწავლო შენი ქვეყნის საეკლესიო, სასულიერო და ისტორიული ყოფა. აი ეს ფართოდ გავრცელებული თემები, აქეთ გადმოდით თუ გნებავთ რა. თუნდაც აი შატბერაშვილის ლიტერატურული გააზრებები შეეკითხეთ რა, რაში მდგომარეობს. არის ესეთი ნაწარმოები მკვდრის მზე. აი წინათაობასა და ახალთაობას შორის დამოკიდებულებითი მომენტები. წესწყობა ადამიანების. მე არავინ არ მინდა ჩავძირო ამ ყველაფერში, მაგრამ ერთ მომენტს გავიხსენებ რა ამ შატბერაშვილის მკვდრის მზიდან. საჯილდაო ქვა რო გახდება თაობათა შორის ეგრეთ წოდებული შეჯიბრის მომენტი. და აი ჩვენი თაობა ამას უკეთესად აკეთებდა, უკეთესად აკეთებდა, თქვენი თაობა ამას ვერ აკეთებს, ვერ აკეთებს, ვერ აკეთებს. აი იღუპება ის ბიჭი, ეცემა ის საჯილდაო ქვა, ასაწევი ქვა გულზე და იღუპება, მაგრამ იმ პროცესამდე ისტორია ამის მონათხრობი. საიდან მოდის, როგორ მოდის, რანაირად მოდის, სიხარბესა და ძალას შორის სად არის ზღვარი, თაობას შორის რა არის ზღვარი. და იმ ოქროპირელის კალატოზის და იმის შედარება როგორია, რომელმაც აწია ის საჯილდაო ქვა ისტორიულად. ეგ ქვა რო დევს, იმას თავისი ისტორია აქვს, რაზეც მწერალი აკეთებს თავის ფასეულობით ჭიდილს, ხო? და აიღებს კი იმ ოქროს გადააგდებს იმ ცხენის უნაგირზე და იმ სავსე ქისით ბრუნდება სახლში, მაგრამ მოუწევს სიკვდილი გზაში და ვარდება ცხენიდან და მისი ფიქრი ის არის, რომ თავი არ მომეჭრასო და სადმე ტყეში შევიდეო და იქნება ხალხმა ისი ფიქროს, რომ არა ამ სიმძიმის აწევიდან მოვიდა ეს ყველაფერი, არამედ იქნებ ხის ძირას ჩაეძინა და ხეცმა დაგლიჯაო. და დღეს დაკარგულია ეს მორალი. დაკარგულია ეს მორალი. დღეს ყველას ფეხებზე კიდია, ვის რა მოვა და რისთვის მოვა. ამოსავალი წერტილი გახდა ფული. ეს ფასეულობა ფული და ფულისთვის რამე გაკეთება. სირცხვილად აღარ ითვლება. პირიქით, ფულისთვის შეიძლება დედაც გაყიდო, მამაც გაყიდო, ძმაც გაყიდო, ოჯახიც გაყიდო, სამშობლოც გაყიდო. რაში გჭირდება შენ ის ლიტერატურა, რომელიც შენ მორალს არ გაძლევს? აქეთ ანალოგიური გადმოშლი სიუჟეტს მიუყვები შატბერაშვილის ამ ლეგენდარული მართლა უძლიერესი მოთხრობის სიცოცხლის გრადაციის შეგრძნება შავ გიორგა, რომელიც სადღეგრძელოს ამბობს საქართველოში. სახლში არც მკვდარი არ მოგიშალოთ ღმერთმა და არც ცოცხალი. სადაც არ კვდება, იქ არ იბადება, სადაც არ იბადება, იქ არ კვდება და ეს სპირალი რა. საქართველოში რა ხდება? საქართველოში დღეს ბავშვები არ ტირიან სოფლებში, ძაღლები აღარ ყეფენ, ემიგრაციაშია გასული ქართველი 2 800 000, სხვაგან ტირიან, სხვაგან კვდებიან. და მალე საქართველოში ქართული ენა აღარ იქნება პრიორიტეტი, რადგან დაწერეს უკვე კანონში, რომ ქართული ენის ცოდნა ადმინისტრაციული მოხელებისთვის საჭირო აღარ არის. და ამიტომ ნინოწმინდაში ჩაატარეს სომხურად საკრებულოს სხდომა. თქვენი დედა შევეცი. მაპატიეთ, მაგრამ რა. ხანდახან აი ეს ლიტერატურული აღზრდა და განათლება არ მყოფნის გადმოცე ზიზღი ამ ნაბოზორების მიმართ რა. აი ამის თქმა მინდა მე. რა, როგორც გინდათ თქვენ ისე შეაფასეთ ყველაფერი და ისე შეხედეთ ამ მოვლენებს, მაგრამ მე ვუყურებ ამაში სერიოზულ ტრაგედიას და მე ამ ყველაფერში დათა თუთაშხიას შვილმა რომ მოკლა, მე მოულიო ჩემს გვამს, ვერ იპოვიან. რომ ის არ ეთქვათ მერე შვილმა მოკლა. გეთანხმები მეგობარო. გეთანხმები. ფულის გულისთვის რო არ წამხდარიყო. აი ესე უთხრა რომ ის ფულიო წაგახდენსო არა იყო ბიჭო. რავი, ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს ჩემო კარგებო, მე თუ მკითხავთ თუთაშხიაც უნდა ისწავლებოდეს სკოლაში, მაგრამ რა ვიცი ახლა სხვა მიმართულებები აქვს, სხვა იარაღები შექმნეს ცნობიერებითი და პატარა ხანში მერე ქართველი ქართველს იმას კი არ ესვრის, რა ქვია, პიროტექნიკას გავა ქუჩაში და იარაღს ამოთხრეს და იარაღს მიცემენ და იტყვის მერე ამის დედაც ვატირებო და ესვრის, ბარიერი აღარ ექნება, დაკარგავს იმ ბარიერს. სახელმწიფო როცა არ ხდება პასუხისმგებელი საკუთარ საზოგადოებაზე და საზოგადოების წევრებზე, მერე ხდება ის რაც ხდება და კარგი არაფერი არ ხდება. აი ამის თქმა მინდოდა სულ. მოდით მე დაგემშვიდობებით დღევანდელი ჩემი ვიდეობლოგიდან. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გამოიტანს რა აზრს, რისი თქმა მინდოდა, რატო მინდოდა, რისკენ მივისწრაფი ამ ჩემს ბლოგებში და ამ ჩემს გამოსვლებში, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ საზოგადოების ის მასა, რომელსაც შეუძლია მოვლენები სწორად აღიქვას, ან მოусმინოს და აღიქვას ჩემი თვალით ყველაფერი დაინახოს, ხო? ის ხედავს სწორხაზოვან სივრცეებს, ან ახლა ვინც ვისაც არ უნდა, ამის გარეშეც არ უნდა, ვერაფერს ვერ ვიზამთ. გისურვებთ წარმატებებს და მშვიდობას. ჩვენი ვალი არის ვისწავლოთ ერთმანეთის დაფასება და სამშობლოს თავისუფლება და სამშობლოსთვის ბრძოლა იქედან კი არ იწყება, ვიღაცის მიტინგზე გავიდე და რაღაცა გავაკეთო, არა. თქვენც მადლობა ქალბატონო ნინო. ჩემ გამომწერს უპასუხე. სამშობლოს სიყვარული და პატრიოტიზმი იწყება გვერდში დგომით. ჩვენ ის არ უნდა ვეძებოთ, რაც გვყოფს, ჩვენ ის უნდა ვეძებოთ, რაც ჩვენ გვაერთიანებს. და ძალიან ბევრი საერთო გვაქვს ერთმანეთში, ვიდრე ის რაც გვყოფს. საკმარისია უბრალოდ ამ ყველაფერს ყურადღება მივაქციოთ და ვიღაცისთვის არ ვიბრძოლოთ ხელისუფლებაში, რომ მოვიდეს. ჩვენ ხელისუფლება უნდა მივცეთ ადამიანებს, რომლებიც არიან ძალიან სუფთა ადამიანები. მე მინდოდა რა, კიდე იმაზე გამეკეთებია კომენტარი. ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტად არჩეულ ტიპზე. საერთოდ არ უყურებ მე პრობლემას იმაში და დავასრულებ რა. რომ აი ამ კაცს დიპლომი არ აქვს. ოღონდ მართლა გეუბნებით რა. ამ ქვეყანას იმდენი დიპლომიანი ნაძირალა მართავს და მართავს უბედურებით, რომ თუ ვინმეს დიპლომი არ აქვს, ხო ეს არ არის პრობლემა. თუ აკლია მაგას და განცდა აქვს იმისი, რომ დიპლომის გრძნობა, მე მივცემ ჩემ დიპლომებს. ღმერთმა მშვიდობაში მოიხმაროს. უმაღლესი განათლების დიპლომიც მაქვს, პროფესიულიც მაქვს, სამხედრო განათლების დიპლომიც მაქვს, ფრანგული დიპლომიც მაქვს. რომელიც უნდა, თუ უნდა სამივეს, ოთხივეს მივცემ, ყველას მივცემ, სხვა სერტიფიკატებიც მაქვს. ამას არ ვამბობ ირონიულად, მე პრობლემას სხვა რაღაცაში ვუყურებ რა. ეს კაცი, ვინც დღეს პრეზიდენტად მოვიდა, ეს არ არის პატიოსანი კაცი რა. ესაა მართვადი თოჯინა. და მე პრობლემას ვხედავ სწორედ ამაში. თორე ნებისმიერმა გლეხმა უდიპლომომ. იმდენად კარგად იცის საქმე, იმდენად კარგად, ვიდრე ბევრმა დიპლომიანმა იდიოტმა. ნუ რა ვიცი. დრო ყველაფერს გვაჩვენებს. დროს ვერავინ ვერ მოვერევით, დრო აუცილებლად მოგვერევა ჩვენ, მაგრამ იმ დროსა და სივრცეში, სადაც ვარსებობთ, უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის რო გავაკეთოთ ჯობია. გმადლობთ ყურადღებისთვის. შემდეგ ვიდეობლოგს ალბათ გავაკეთებ ამ საპრეზიდენტო ბატალიებზე, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი, ზურაბიშვილს არ უნდა პოსტის დატოვება. მაგაზე ცალკე ვილაპარაკებ აუცილებლად რა. რა მოვლენებში ვართ ეხლა მაგ კუთხით და ვისი ხელით რა კეთდება და ვინ როგორ და რას თვლიდა ამ ადამიანში, რომელიც მერე ბუმერანგივით შემოუბრუნდა ამათ. მაგრამ მაგი უკვე ნაკლებად უნდა იყოს ჩვენი პრობლემა. და აი გახდეს მათი პრობლემა, ვინც ეს ეგრეთ წოდებული ქაშა მოადუღა. კარგად იყავით, ჩემო კარგებო, გისურვებთ.